პიეფის გაკეთება რო გადაწყვიტე, მქონდა ორი ძირითადი მიზანი. პირველი, რა თქმა უნდა, არის პროფესიული განვითარება და ზრდა ამ სფეროს სიღრმისეული შესწავლა, რაც შემდგომ ყოველდღიურ საქმიანობაში ძალიან გეხმარება კონფლიქტების და პრობლემების უკეთ მოგვარებაში, კონსულტაციების გაწევაში გუნდის წევრებისთვის, მართვის პროცესების ოპტიმიზაციაში და ბევრ სხვა რამეში შენს ყოველდღიურ საქმეში და კარიერაში. მაგრამ რაც შეეხება მეორე მიზანს და მეფიქრობ, რომელიც ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, არის ის, რომ PMP არის გამოწვევა, რომელიც სადაც მხოლოდ შედეგი კი არ არის მთავარი, არამედ ის გზაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, რა გზას გადიხარ ფინიშამდე მისასვლელად. ეს არის ძალიან გრძელი, რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო გზა. და ბოლოს გეუფლება ისეთი გამარჯვების შეგრძნება, რომელიც შემდგომ გრძელვადიან პერსპექტივაში გადადის ძალიან მაღალ თვითრწმენაში და მოტივაციაში. და ეს ორი რამ ისეთი რაღაცაა, რაც ნებისმიერ ცხოვრების ნებისმიერ ასპექტში წარმატების საწინდარია, განსაკუთრებით ჩვენ საქმიანობაში, როგორც პროექტ მენეჯერების. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ გინდა გაიგო, რადო ის პროფესიონალი ხარ, რისი შესაძლებლობები გაქვს და შეაფასო შენი ცოდნა და გამოცდილება, აუცილებლად უნდა გაიარო კურსი და აუცილებლად უნდა გახდე PMP. მაშინ ეს ჩალენჯი ჩვენთვის არის.